პოლიციისთვის მოლოტოვის კოქტეილის სროლის ბრალდები დაკავებულ დავით ლომიძისა და თემურ ზასოხაშვილის საქმის განხილვა გადაიდო მიზეზი დავით ლომიძის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება. ადვოკატის ინფორმაციით ბრალდებულს უჭირს გადაადგილება, აწუხებს ძლიერი ტკივილები, რის გამოც გადაყვანილია მე-18 დაწესებულების სამედიცინო ბლოკში. რა გახდა მდგომარეობის გართულების მიზეზი, ნიკა საჯაია მოგვიყვება დეტალებს, ნიკა გისმენთ. გიორგი, როგორც ადვოკატი ჩვენთან საუბრისას ამბობს, მიზეზი არის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება, რაც თავის მხრივ გამოიწვია იმან, რომ დაკავების დროს ლომიძეს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები ფიზიკურად გაუსწორდნენ. ადვოკატისვე ინფორმაციით მას ჰქონდა ოპერაცია გაკეთებული, შესაბამისად უკვე დაკავების შემდგომ მასზე ფიზიკური ანგარიშტორებისას მოხდა ჯანმრთელობის მდგომარეობის დამძიმება და ის უკვე პენიტენციური დაწესებულებაში გადაიყვანეს სამედიცინო ბლოკში. მიუხედავად ამის, ადვოკატი და ოჯახის წევრები საუბრობენ, რომ მათ არ აქვს დეტალური ინფორმაცია თუ რა გახდა, ასე ვთქვათ, კონკრეტულად რა ჩივილები აქვს მას. ასევე ისინი მოითხოვენ, რომ მოხდეს სრული სამედიცინო დაწესებულების, ასე ვთქვათ, შემოწმება და როგორც თავად აღნიშნავენ, აქ მნიშვნელოვანია, რომ მათ შორის პატიმარს, ასე ვთქვათ, ჩაუტარდეს სხვა საჭირო სამედიცინო დახმარება, ვინაიდან ვერ ახერხებს, როგორც ჩანს, მათივე ინფორმაციით მე-18 პენიტენციური დაწესებულება, რომ სრულად უზრუნველყოს საჭიროებები, როგორც ადვოკატი და ოჯახის წევრები ამბობენ, მას უჭირს გადაადგილება და თანამესაკნეები, ასე ვთქვათ, ეხმარებიან მას იგივე იმისთვის, რომ სველ წერტილამდე მისვლაც კი მოახერხოს. შესაბამისად, დაკავებულმა დღევანდელ სასამართლო პროცესზე მოსვლაში მონაწილეობა ვერ მიიღო და ადვოკატმა გადადების შუამდგომლობა დააყენა. ფაქტია, რომ დაკავების დროს ადამიანებს უსწორდებოდნენ ფიზიკურად, ეგრეთ წოდებული სამართალდამცავები და ცემის ფაქტის შედეგად მოკლედ არის დამძიმებული მდგომარეობა. რა თქმა უნდა, პირველ რიგში პრიორიტეტი ყოველთვის არის ადამიანის ჯანმრთელობა და ჩვენ ოჯახის მოთხოვნა არის, რომ აუცილებლად მიექცეს ყურადღება სამედიცინო კუთხით. მთელი ამდენი ხნის განმავლობაში ადამიანი არ გადაყავდათ სამედიცინო დაწესებულებაში და გუშინ გახდა ჩემთვის ცნობილი საღამოს საათებში დამილეკეს მე-18 დაწესებულებიდან და მომახსენეს ასეთი საკითხი, რომ გადაყვანილი არის მამათქენი მე-18 დაწესებულებაში. მისი მდგომარეობა იმდენად რთულია, რომ როგორც ჩვენთვისაა ცნობილი, იგი გადაყავდათ 2 დღის წინ საპატიმრო დაწესებულებიდან კერძო კლინიკაში, მაგრამ ჩვენთვის გაურკვეველი მიზეზის გამო უკან მიებრუნეს. რამდენად ჭეშმარიტია ეს ინფორმაცია, ამას ზუსტად ვერ გეტყვი. 2025 წლის 18 იანვარს შევხვდი ბოლოს. მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ გადაადგილდებოდა, მაგრამ უჩიოდა ძლიერ ტკივილებს ფეხისა და ხერხემლის არეში. მას მერე ეს ადამიანი ამ ადამიანს უფრო და უფრო დაუმძიმდა მდგომარეობა და იმასაც კი ვეღარ ახერხებდა, რომ ჩემთან გამოსულიყო და უშუალოდ შემხედროდა. ასევე თბილისის საქალაქო სასამართლოში კიდევ ერთი პროცესია, ისიც სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაში უნდა განიხილონ გიორგი კუჭუაშვილის საქმე. დღეს იქნება დასკვნითი სიტყვა თავად ბრალდებულის და არც ის არის გამორიცხული, რომ მოსამართლემ დღესვე მიიღოს გადაწყვეტილება საქმესთან დაკავშირებით. მაყურებელს შევახსენებ, რომ გიორგი კუჭუაშვილს დავებიან პოლიციელზე თავდასხმას, თუმცა როგორც ადვოკატი ამბობს, მისი განზრახვა თავდასხმა არ ყოფილა და აქ საუბარი არის პარლამენტის შენობის წინ რუსული კანონის საწინააღმდეგო აქციებზე ასე ვთქვათ მოხდა მისი დაკავება, როდესაც პოლიციის მისამართლით ნახევრად ცარიელი პლასმასის ბოთლი ისროლა, თუმცა როგორც შემდგომ განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომელმა ჩვენებაში აღნიშნა, მან განიცადა ძლიერი ტკივილი და წამოვიდა სისხლი. თუმცა ადვოკატი ამბობს, რომ ეს არ შეიძლება აღიქვან სასამართლომ როგორც პოლიციელზე თავდასხმა მუხთან დაკავშირებით არის აქ, ასე ვთქვათ, არ ეთანხმებიან თავის მხრივ ოჯახის წევრებიც აკეთებენ მედიასთან შესაბამის კომენტარს და ისინი საუბრობენ, რომ გაჭიანურდა სპეციალურად პროცესები, იმიტომ რომ არ მომხდარიყო იგივე შეწყალება სალომე ზურაბიშვილის მხრიდან, თუ კი დადგებოდა გამომტყუნებელი განაჩენი. მოლოდინებთან დაკავშირებით კი აცხადებენ, რომ გუშინ იგივე პირველი ინსტანციის მიერ მიღებული გადაწყვეტილება გიორგი ოკმელაშვილის საქმესთან დაკავშირებით მათაც აფიქრებინებს, რომ დიდი ალბათობით შესაძლოა დღესაც მოსამართლემ გამომტყუნებელი განაჩენი გამოიტანოს. 4-დან 7 წლამდე პასუხისგებლობა დაიკისროს ადამიანს ნახევრად ცარიელი ბოთლის სროლისთვის, ბუნებრივია
ვერ უძლებს ვერანაირ კრიტიკას, მით უმეტეს იმ პირობებში, რომ გიორგის მიზანი და განზრახვა არ ყოფილა პოლიციელზე თავდასხმა. გიორგის სურდა უბრალოდ, რომ პოლიციელის წინააღმდეგ ემოქმედა იმ პოლიციელის და პოლიციელების წინააღმდეგ, რომლებიც უკანონოდ ათავისუფლებდნენ ტერიტორიას. შესაბამისად, გიორგის მოქმედება იყო პოლიციელთა მოქმედების საწინააღმდეგო მოქმედება, რაც არის წინააღმდეგობა პოლიციელზე, როდესაც იგი ამყარებს საზოგადოებრივ წესრიგს, თუ კი საზოგადოებრივ წესრიგს ამყარებს, ხოლო თავდასხმა არის აბსოლუტურად განსხვავებული სამართლებრივი მოცემულობა. ასეთი არსებული ვითარება საქალაქო სასამართლოში, სადაც დღეს რამდენიმე სისხლის სამართლის პროცესი მიმდინარეობს, ბოლო საქმესთან დაკავშირებით მხარეები უკვე ელოდებიან, თუ როდის დაიწყება სასამართლო განხილვა, უпростоრად პროცესი, თავად ბრალდების მხარესთან დაკავშირებით არსებობს ბევრი კითხვა, თუმცა უკვე პრაქტიკაც ჩამოყალიბდა, რომ სახელმწიფო ბრალდება მედიასთან და ამაზე უსწრებელ კომენტარს არ აკეთებს, შესაბამისად ჩვენ მხოლოდ დაცვის მხარის პოზიცია შემოგთავაზეთ.